მანქანით ხარ და არ სწავ და ამ დროს გვერდით ვიღაცას შეუყვარდებით. შეო პატის ქსენ და გაწყობს ესე მოიგინა და ამ სიტყვა გაგრძელა. ავტოლოგია არ გამოგა ანაცვლებს და გაიხარე, გაიხარე, მადლობა. მოდი ამ ჭკის სტატუსებს გავუმარჯოს. ცუ ქართველი შეხვდა და გაგვიხარდა ძალიან. პირველი კითხვა იპარება? ხუთშაბათს 23 საათზე. დინათ ფრამები. GDS-ზე.